თუმცა პუტინმა დაამატა, ეს თქვენი ბრალი არ არის, ეს დასავლეთის ბრალი არის და რაც მთავარია, თქვენი გეოპოლიტიკური განლაგების ბრალი არის. მიხეილ სააკაშვილმა მაშინ მას ესეთი შეკითხვა მისცა. ესე იგი, საქართველოს და რუსეთის ნორმალური ურთიერთობა აღიდგება მხოლოდ მაშინ, როდესაც ჩვენ ვარს ვიტყვით ევროატლანტიკურ ინტეგრაციაზეო, როგორც პუტინმა უპასუხა შემდეგი: თქვენ არავინ არ გეკითხებათ, თქვენ მაინც შეგახშევენ ნატოში, ეს ციტატა არის, და თქვენ ტერიტორიაზე მაინც განალახებენ რაკეტებს, ამიტომ ამ თემაზე ლაპარაკი საჭირო არ არისო. მოსკოვში ქალაქის მერს პირდაპირი წესით პირველად ირჩევენ საარჩევნო უბნებში. რუსეთის დედაქალაქში დღეს უბნები გულუღრებად ხაზზე გაიხსნა. ქალაქის მასშტაბით ხმის მიცემა 3516 საარჩევნო უბანზე გაიმართება. მერობისათვის ერთი კანდიდატი ზრდის, მათ შორის არის ლიბერალ-დემოკრატიული პარტიის წევრი მიხეილ დეგტიარევი, სამართლიანი რუსეთის კანდიდატი ნიკოლაი ლოგიშევი კომუნისტური პარტიიდან, ივან მელნიკოვი პარტია იაბლოკოდან, სერგეი მიტროხინი და მრწამი პოლიტიკოსი და ოპოზიციის ლიდერი ალექსი ნავალნი. მერობისათვის იბრძვის ქალაქის მოქმედი ხელმძღვანელი სერგეი სობიანინიც. ცენტრალური საარჩევნო კომისიის ცნობით ადგილობრივი დროით 10 საათზე გახდება ცნობილი საარჩევნო რბოლის ფარები და ასევე გაირკვევა, გახდება თუ არა საჭირო მეორე ტურის გარეშე. ადგილობრივ მოსახლეობას ქალაქის მომავალ ხელმძღვანელთან ერთი მოთხოვნა. კამერაზე იმუშავე დენი, კამერაზე. დამანახეს იგიჟე. ხელფასი უნდა იყოს სტაბილური, პენსიები უნდა გაიზარდოს, ხალხს სამუშაო უნდა ჰქონდეს და ახალგაზრდა დედებს უკეთესი შესაძლებლობები. Чтобы молодые Допустим, победитель наберет 5 გამარჯვებული ხმების 77%-ს მიიღებს. ეს ნიშნავს იმას, რომ მოსკოველების უმრავლესობამ მას მხარი დაუჭირა. ეს მაჩვენებები დაბალი იქნება, მაშინ ის უკვე იმის ნიშანია, რომ ლიდერს დიდი მხარდაჭერა არ აქვს. შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა ქვედანაყოფები სახელმწიფოს სხვა უწყების წარმომადგენლებთან ერთად გრიგოლი 2013 წლის სამთავრობო უწყებებს შორის ეს არის ოპერაცია ბაბუს ტელევიზორს არ ვაყურებინე. სამთავრობო უწყებებს შორის სამხედრო სამოქალაქო ხელმძღვანელობის კოორდინაცია. გამოდი აქ. სამიტის საინნოვაციო სწავლების სისტემით მიმდინარეობს სწავლების ფარგლებში, შერევის მიხედვით თავდაპირველად ხდება სტიქიური კრიზისის წამყვანი როლი კრიზისების მსახიობი ხარ? გაუშვი ბარნაბიჯ, გაუშვი. გაგიჟდი ისა, გაუშვი რა, გაგიჟებულია ირბინო. არტისტია. მოქმედებების დროს სამოქალაქო მოქმედების გეგმას მსახიობი ხარ ბიჭო, ამ სიტის მართვის კოორდინაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს ეგრე უნდა იდგე ეხლა. ნელა. რუსეთის მართვის ოპერაციული ცენტრის ესამსახურებს ფუნქციას ასრულებს შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის მთავარი სამართლობა, რომელიც უზრუნველყოფს საზოგადოებისათვის ადგილობრივი და საერთაშორისო მედიისათვის ინფორმაციის მიტევებას. შინაგან საქმეთა სამინისტროს სამოქალაქო ცენტრის მართვის დეპარტამენტი და საზოგადოებასთან ურთიერთობის მთავარი სამართლობის სამუშაოები აქტიურად მუშაობენ და წამყვან როლს ასრულებენ იდეოლოგიურ ბიჭო არ დაეცე. ამ სწავლების განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურმა რა იპოვე? აა, პეჩენია, ესე იგი, ოღონდ ამან პეჩენიას ნელა, ნელა. მიღებული ინფორმაცია საზოგადოებას დროულად მიადო. მსოფლიომ უნდა იცოდეს თუ რა ხდება მიწისძვრის და კონფლიქტური სიტუაციის დროს. ვფიქრობ, პრესსამსახურის თანამშრომლებმა სწავლების მანძილზე მიიღეს დიდი გამოცდილება, რომელიც ამ ადამიანებს სამუშაოს კარგად შესრულებაში გამოადგებათ. ტრენინგის მანძილზე მე შესრულებულ სამუშაოს საუკეთესო შეფასებას მივცემდი. შინაგან საქმეთა სამინისტრომ პროსტიტუციისათვის ადგილის გადაცემის ფაქტზე ორი პირი დააკავა. უწყების ინფორმაციით გამოცდების შედეგად დაკავებულია შიფოსთან საუნა. მოკლედ ვიდეოს ფონად ისეთი ტექსტი აქვს, ნუ იტყვი რა, ხან პროსტიტუციაო, ხან პუტინიო. გამოცდების ფარგლებში სამართალდამცველებმა საუნაში მომუშავე 10 ქალბატონი მოწმის სტატუსით დაკითხეს. ინფორმაციას და ვიდეომასალას შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახური ავრცელებს. ნელა, ნელა. როზები დაუჭერი. გატარებული ოპერატიულ საგამოძიებო მოქმედებების შედეგად პროსტიტუციისთვის ფახის გამოყოფის ფაქტზე თბილისში სანაპირო ქუჩაზე მდებარე ერთ-ერთი საუნის მენეჯერები დააკავეს. დაკავებულები ჩადენილ დანაშაულს აღიარებენ. გამოძიება პროსტიტუციისთვის ადგილის გადაცემის ფაქტზე მიმდინარეობს. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 254 რა მიაჭამენ რა? მნიშვნელოვანი შეაკლებს რამდენიმე წუთში რეკორდი. სასაცილო პაპიროსი მოწიე? 2020 წელს ოლიმპიადა ტოკიოში ჩატარდება. ოლიმპიური კომიტეტის არჩევანი და თუ რა არ მარიხუანა მოწიე? მთელია რომ აცინებს. დენი, მარიხუანას ლეგალიზაციას იცი ხო? ადი იქ. დაიღალე აი რა. დაიღალე? დაწეულია, დაწეული. ბოლოს მაინც. დაუწიე ბარნაბი ჯერ რა გჭირს? ამით უწევ კაცო. მერე მე ავუწევ აქედან. რეკლამაა შუქრი რა. всё, რეკლამა დაიწყო, გამოშტერდა ეს ბავშვი, დაზომბდა ეგრევე. ხელი დაუქნიე ვასიკოს. რა ხდება რა, ვერ გავიგე.